Kutaishi Maya Chiburdanzi, Sahelo, Bisach Adrakoskolis, Reconstruction, Rehabilitation, Mim Dinarios, Project Sahamsipo Budgetidan, Samasots, Dot Hutmetietas, Orasots, Tauri, Larit Pinans, Teba, Sam Shops, Region Uliganitarabisa, the Infrastructure Ministry, Harisada Kalakis Pirol, Pireptan Ertad Gaetno. Project is part of Shigmebam, Swane Darbazis, Gaparto, Barisham, the Gatsmoets, Oba Exiotahi, Asever, Rehabilitir, the Bashenobis, Pasadida, Ivnebi, Sam Shaobi, Ivnis Shidas Rudeba. Цэлс ჩვენ ვასრულებთ ამ ჭადრაკის სახლის რეკონსტრუქციას, ფართოვდება, პირველ სართულზე ორი დარბაზი ემატება, სულ ექვსი დარბაზი რემონტდება თავისი სველი წერტილით, მაღალ დონეზე იქნება გაკეთებული, ისე რომ შევძლოთ როგორც ადგილობრივი ასევე საერთაშორისო ტურნირების ჩატარება. საქართველოს და კერძოდ ქუთაისი ცნობილია და დიდი ტრადიციები აქვს ჭადრაკის მიმართულებით, განსაკუთრებით ქალთა ჭადრაკის მიმართულებით და ვფიქრობ რომ საშვილიშვილო საქმე იქნება ამ სპორტის მიღებაც. მიმდინარეობს ჭადრაკის სასახლის რეაბილიტაცია, 325.000 ლარი ჯდება აღნიშნული პროექტი, მაისის თვეში უკვე დასრულდება და ქუთაისი შეეძლება რომ საერთაშორისო ტურნირებსაც უმასპინძლოს.